მე ამას ყველაფერს იმიტომ ვყვები, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ დასავლეთთან ადეკვატური ურთიერთობა. არაფერი იქედან არ მოვა თუ შენ არ მიაწექი. ამისთვის ხვები. იმედი რომ საქართველოს ისა რა ქვია გეოპოლიტიკა არის ისეთი რომ ღმერთო ჩემო ესე იგი ერთმანეთს ებრძვის ჩინეთი, რუსეთი და ამერიკა ოღონდ აქ რაღაცა იყოს არაადეკვატურია. იმედი რომ ისინი იდეალების გამო გადაირევიან და გული გაუსკა რაღაცას არაადეკვატური, არა მარტო შენი ბრძოლის ამიტომ ყვები არასისტემურობას მათსას, არა რაღაცა ძალიან ცოტა ამპარტავნებასაც. და ამას რატო ვყვები? იმიტომ რომ მაგ ეს გამოცდილება 2020 წლის. ხო და აი 20 წლის გამოცდილება რომ აქ რაც უქნეს ოპოზიციას. არაფრის გამო გეუბნები. აი ეს ხო არ იყო რომ ქვეყანა რევოლუციის იმას შედიოდა. უბრალოდ ტიპებმა თქვეს არ გვინდა ამ პარლამენტში ჯდომა. და ამ ელჩებმა სათითაოდ ხელი გადაუგრიხეს და შეიყვანეს პარლამენტში. და მერე უკვირთ რომ ოპოზიციის დისკრედიტაცია ვინ მოახდინა. ხო? ამიტომ გეუბნები, უნდა ადეკვატურებ ამას უზიარებს საზოგადოებას იმისთვის რომ როდესაც შენ რაღაცას ეგეც გაგაკეთებინებენ, ნუ გააკეთებ ამას, იმიტომ რომ ისინი როდესაც 4 წელიწადი ქვეყანა ცხოვრობს დეპოლარიზაციის პოლიტიკური დღის წესრიგით, აი ეს 20-დან არჩევნები ხო რა არის? პირველი ეს არის რაღაცა დეპოლარიზაციის აბსოლუტურად გაუგებარი პოლიტიკურად დღის წესრიგი და დეოლიგარქიზაციის, იცი როგორი აბსოლუტურად აუღუწერელი რამეა, გაუგებარი დანარჩენი პუნქტებით, აი ამითი ცხოვრობს ქვეყანა, შენ დაუტოვე ეს რაღაცა იმაში რო არის Men in Black გახსოვს ეს ფილმი? აი ეს რო იმას რო აღებს რა ქვია. ხო, აი ეგრე რაღაც ამ შარლ მიშელმა დაგვიტოვა ეს რაღაცა 12 პუნქტი და ვართ მაგ დღეს.